Studia Kotsi, ta shemetsnebit saganmanatleblo proekti Radio Kino tsarmogidgent Nikolos Gabaonis, Valerian Gabashvilis romanis Aivniani Khalakis srul audio serieps. Natsili meore. Meotxe Nadimis țin. Cana dres vinmes azri gaachnia, dres mxolod interesebit tschouroben. Tilit Grigol Zandarovi guianadga, zari darekada mouravi moixmo. Nadimis tadaregis ambavi datsorilebit gamokitxa. Mere tavad germanozishvili sakhelze veksili daatserina da daariga. Amasat da schovalsat, arșac vartanici, șen mouli, șenici da im tavadma, am sakmeși menu gamre. Arșac vartanici, natkwami zazrsmh isue mihuta. Zandarovi ratomgats, helsi banda, tavadis badeși gahvevaski masava lebda. Amieridan ყველა ვექსილი მას უნდა დაეწერა და თუ თავადი გულმავიწყობას გამოიჩენდა მასვე შეეხსენებინა. Ზანდაროვი მხოლოდ მაშინ იტყოდა თავის სიტყვას, როცა საქმე სასამართლოზე მივიდოდა. Ზანდაროვმა მოურავს ისევ ნადიმი გაახსენა. Aba șenici, arșac vartanici, izăti nadimi unda gamartorom, kalak salaparako armuakldes. Arheinat iqavi Grigol Georgievich. Mlikvnelurat miugo Paskevichis dros arzrumidan gadmokargulma mourauma, romelmats atnairi ena da adamianebtan urtiertobis asnairi kherkhi itsoda. Me vitsi da chemma maripatma. Zandarovs მოწიწებით თავი დაუკრა და ოთახიდან ფეხაკრეფით გავიდა. Ძვირფას ბუხარულ ხალაჩში გამოწყობილმა გრიგოლმა მადიანათ ისაუზმა. Საათი გასინჯა და იმ ოთახისკენ გაემართა, სადაც მას დალაქი უცდიდა. Კუსპარას გაუმარჯოს, კუსპარას! Გაგიმარჯოს, გრიგოლჯან! Თავიმ დაბლად დაუკრა სულთანივით ჩაცმულ გრიგოლს დალაქმა, რომელმაც დიდი ხნის წინათ ეს აღარც ზანდაროს ახსოვდა და აღარც დალაქს. დღევანდელ მილიონერს და ბატონკაცს გლახის ძონძებზე თავისი ჭუჭყიანი წინსაფარი შემოახვია და მაკრატლით გრძელი ნაწნავები მოაჭრა. Ძველი ყომარბაზი სუმთლად გამოცვლილიყო. Სუფთად და კოპციად ეცვა, გულდასმით გაპარსულს, ჩოფურაზე თეთრ-წითელი პუდრი წაეყარა. Ქოჩორი თივის ზვინივით აეყირავებინა, ღიპზე ოქროს საათის ოქროსავე ძეწვი გარდიგარდმოდ გადაეკლაკნა და ბორხვენა თავისა და ულამაზო გარეგნობის მიუხედავად რანტიეს ღირსებითა და კმაყოფილებით გამოიყურებოდა. კუკიელი დალაქი პარიზელ პარიკმახერად იყო გადაქცეული. პარიზული საპარიკმახერო ბაღის ქუჩაზე ჰქონდა გახსნილი. Აქედან უწევდა კონკურენციას ბლოც, პელეტიეს და ფაგეს, რომელთანაც წვერს მხოლოდ დიდკაცები იპარსავდნენ. კუსპარა დალაქმა მანჭვა გრეხით და უთავბოლო ყმედობით გაუსწორა სავარძელი თავის ყველაზე მდიდარ კლიენტს. Ზანდაროვმა სარკეში თავის ორეულს ჯერ გაუღიმა, მერე ჩაციებით დააცქერდა და დააშტერდა. დავით გერმანოზაშვილთან შეხვედრის შემდეგ ეს მას უნებლიეთ ემართებოდა ხოლმე. გულდასმით აკვირდებოდა და ათვალიერებდა ნაცნობ ორეულს, რომლის ლამაზ და მიმზიდველ პირისახეს მოხდენილად შერწყმოდა არისტოკრატული სინატიფე. Ზანდაროვი თანდათან რწმუნდებოდა, რომ თვითონ იგი ათასნაირი დაკვირვების მიუხედავად
ამაოთ ეძებდა კლეხუჭას ნატამალს სვებედნიერი მილიონერის გასხივოსნებულ გარეგნობაში. ეს მას ისევე უძნელდებოდა, როგორც საკუთარი ნათლობის სახელის გახსენება. ამიტომ გასაკვირი არ იყო, რომ მან არავითარი ეჭვი არ აღუძრა თავად დავით გერმანოზიშვილს. ეს სავსებით გასაგები იყო. ალბათ ამ ლაქლაქით გართულ დალაქსაც გაუჭირდებოდა მასში ხელახლა დაენახა დაძონძილი გლახის დამფრთხალი სახე. დროც ეტყობა თავისას აკეთებდა. აღარც ეს ჩოფურა დალაქი ჰგავდა იმ ჩათუქესან ყომარბას, რომელსაც ფირუზა დასცინოდა და ამასხარავებდა ხოლმე. ზანდარომმა ცალი წარბი კმაყოფილებით ასწია. ის რისიც მას ეშინოდა, მხოლოდ მან იცოდა. საკუთარი თავის გაცემას კი იგი არაპირებდა. კუსპარა დალაქს ყბედობა შეაწყვეტინა და გაეხუმრა. ბიჭო, ბლოც და ფაგეს რომ ედრები, შენ მაგიშნო ვინ მოქცა, ჰა? დალაქმა გაუცინა და ყველა გაჭიანებული კბილი ერთბაშად გადმოყარა. მაშ რავქნა გრიგოლჯან, ახლო მახლო ამდენი პარიზკი პარიკმახერი ვის გაუგონია? მეც ფაგე ხანის ქუჩიდან თუ არ დავიფრინე, ან ბლოც ცხვირი არ დაუნაყე, პური როგორ ღავჭამო? შენ მოდი ერთი ნახე ჩემს ნაინანატრად დახატულ დალაქხანაში, რამდენი დიდი კაცი მოდის და მიდის. ზანდაროვი ჩაფიქრდა, სერიოზულად წარმოთქვა. რას ფიქრებდა ფირუზა თუ შენგან კაცი დადგებოდა? შენ ეგათქვი და გაეცინა კუსპარას. ო, ანგარიში იმასაც ეშლებოდა. რას ამბობ გრიგოლჯან? ანგარიშის დავთარს იმას ხელიდან ვინ გააგდებინებდა? მაგრამ ცხონებულმა ოფოფების აშვებაც კარგა მაგრად იცოდა, აი. შენ არ გეწყინოს გრიგოლჯან, კარგად მახსოვს, შენ სულ ლაყეს გეძახდა და საცა ქუჩაში კაც დაიჭერდა, იმას შეშჩიოდა. მერე არ გატყუდა? უსაბაბოდ ფირუზა ამას რათ იტყოდა? ისევ სერიოზულად თქვა ზანდარომა. რაც იმან მითხრა, ყველაფერი გამართლდა. გამოუცდელი ვიყავი და ცხოვრებას იმ კუთხიდან არ უყურებდი, საიდანაც უნდა მეყურებინა. კაცად იმან მაქცია. მაშ, საჩქაროდ დაეთანხმა კუსპარა დალაქი და ცერით თვალიდან ცრემლი მოიწმინდა. იმისგან ბევრი კარგი მეც მახსოვს. ან როგორ დავივიწყებ, ისევ გამხიარულდა და სიცილით დაზძინა. ცარიელი ჭკუა იყო, ვისაც თვალს დაადგამდა აღარ გაახარებდა. მაგრამ სხვაც უნდა ვთქოთ გრიგოლჯან, ვინმეს ომახიანი დაძახება და ფირუზას გაქცევა ერთი იყო. ვინ იცოდა ხინის პაპა სად იმალებოდა? ბოლოს სიყვითლეც იმიტომ დასჩემდა. ზანდარომა გაიცინა, მაგრამ არაფერი თქვა. გამოს გრიგოლჯან, გამოს. გრიგოლმა დალაქს ვერცხლის მანეთიანი გადაუგდო, გაისტუმრა და თავისი დიდი სახლის დარბაზები შემოიარა. თეთრი ლიზა ეკლესიიდან ჯერ არ იყო დაბრუნებული. ზანდაროვს მსახურებთან და მოახლეებთან ლაპარაკი არ უყვარდა, არ კადრულობდა. სამაგიეროდ თეთრი ლიზა მათ ქორივით დასტრიალებდა თავზე, გამუდმებით ყვიროდა და ჩხუბობდა. ყველას ყველაფერს უწუნებდა და რგოლზე აცმული გასაღებების ჩხარუნით ყველგან ცხვირს ყოფდა. ზანდაროვმა ბაღში ჩაისეირნა. დანაყილი წითელი აგურით მოკირწლულ გზას ტაატით გაჰყვა და ხეივნის ბოლოს მოულოდნელად ვახტანგ ტაშირელს შეეჩეხა. ზანდაროვს გულწრფელად გაუხარდა მისი ნახვა. ჩვეულებრივ თავდაჭერილმა
მოსკოველი აზნაური დიდი სალამ ქალამით მოიკითხა. ვახტანგს გაუმარჯოს. რასა იქმო, როგორ ახარ? რატომ აღარ გამოჩნდი, კაცო? ზანდაროს რაღაცნაირად უყვარდა და თვითონაც არ იცოდა რატომ და რისთვის. პატიოსანი და მოკრძალებული ვახტანგ ტაშირელი. სამაგიერო ტაშირელს არ უყვარდა ზანდაროვი. ოღონდ გარეგნულად ამას არასოდეს არ გამოხატავდა. ახლაც ზრდილობიანად მიესალმა და თავაზიანად მოიკითხა. გმადლობთ, უფალო გრიგოლ. ჩემის მხრივ ვიმედოვნებ თქვენს კარგად ყოფნას. მოდი, მოდი, ვახტანგჯან, აქ დავსხდეთ და ძველებურად ვიჭუკჭუკოთ. მწვანე ჩეღებილ ხის გრძელზურგიან სკამზე ჩამოსხდნენ. როგორ მიდის შენი მასწავლებლობის საქმე, ვახტანგჯან? ვახტანგ ტაშირელი გიმნაზიაში ბუნების მეტყველებას ასწავლიდა. გმადლობთ, სამდურავი არაფერი მაქვს. ბარაქალა, ბარაქალა. შუშანი კი როგორ ღარის თავისი დიდრონის შვილებით? ტაშირელი შუშანიკა მამრაძის ქალვაშს ფრანგულს ასწავლიდა. მათთან შინ დაიარებოდა და მათ ოჯახთან დაახლოებული იყო. ზანდაროვმა ეს კარგად იცოდა, რადგან ტაშირელი მისი თაოსნობით და რჩევით მოეწყო მასწავლებლად მამრაძიანთ ოჯახში. გმადლობთ, გმადლობთ. დედა მოგეხსენებათ, ჭკვიანი მანდილოსანი გახლავთ და შვილებიც კარგად არიან აღზრდილნი. ზანდაროვი ჩაფიქრდა. შუშანი კი თავის დროზე ლამაზი ქალი იყო, ეშხიანი და შუშპარა. საწყალი დარდმა და ცხოვრების ვაივაგლახმა გაათეთრა. ტაშირელს შუშანი კი შებრალება არ ესიამოვნა. ზანდაროვს უკმეხად შეაწყვეტინა სიტყვა. ვგონებ, უფალო გრიგოლ, შუშანიკისთანა ქალს საწყლად მოხსენიება არ სჭირდება. ამნაირი მტკიცე ხასიათის გამრჯე და პირდაპირი ადამიანი იშვიათად შემხვედრია ცხოვრებაში. ამ გულკეთილ მანდილოსანს არამარტო თავი და ოჯახი აგონდება, შვილებს გარდა სხვებსაც პატრონობს. მართალია, დაეთანხმა ზანდაროვი. მაგნაერ ქალს ცხოვრებაში არ გაუჭირდება, ჭკუაც კარგად უჭრის. მაგრამ არ ვიცი ღარიბებს რას დაზდევს და რას წადიან. მელქო ფერშანგოს სრულებით არ ახგავს, არც ფულს უფრთხილდება და არც ჯანს. ღარიბებს მაგ სუსტმა ქალმა უნდა უშველოს? ამათი შველა ღმერთს არ უნდა? ფერშანგოვის ქალი რას გახდება? ტაშირელმა ხმა არ ამოიღო. გამოცდილებით იცოდა ზანდაროვთან კამათის უსარგებლობა. თავდახრილი უსმენდა და იმით იყო გაკვირვებული, რომ ზანდაროვის ღრმა რწმენით ღმერთი მდიდართა მხარეზე იყო და ღარიბთა შველა არ აგონდებოდა. ზანდაროვმა ცნობის მოყვარეობით შეათვალიერა ვახტანგ ტაშირელი. უმიზეზოდ ის მის სახლში არ მოდიოდა. ან ვინმე გაჭირვებულს ავედრებდა, ან ვიღაც ღარიბი და ნიჭიერი მოწაფისათვის ყოველთვიური თანხის დანიშნა სთხოვდა. თუ ზანდაროვი კარგუნებაზე იყო, რამდენიმე გროშს იმეტებდა. თუ ცუდ გუნებაზე გახლდათ, უარით ისტუმრებდა. ტაშირელმა შორიდან მორიდებით დაიწყო. დრონი იცვლებიან, უფალო გრიგოლ. დღევანდელი დღე გუშინდელს აღარ ახგავს. საზოგადოება წინ მიდის. ბევრი მოთხოვნილება უჩნდება და განათლებულნი წევრნი საზოგადოებისა მისი დაკმაყოფილებისათვის ზრუნავენ. ჩვენ რატომ უნდა ჩამოურჩეთ? ვინ ჩვენ? გაიფიქრა ზანდაროვმა და იმის მიხვედრას ცდილობდა, თუ ვახტანგ ტაშირელს რა ალაპარაკებდა და რას უმიზნებდა. ტაშირელმა ენის ბორძიკით განაგრძო.
თითქოს ყველაფერი გვაქვს, სკოლაც, თეატრიც, გაზეთიც, მაგრამ ესენი ქართულადაც უნდა გქონდეს. თუ ენას არ გავუფრთხილდებით და არ შევინახავთ ჩვენს გადაგვარებას და ჩვენი სახელის ამოვარდნას წინ არაფერი დაუდგება. ზანდარომმა გაკვირვებით დაახამხამა თვალები. ტაშირელის ლაპარაკი მისთვის სულ უფრო და უფრო გაუგებარი ხდებოდა. მაგრამ რაღაც უფრო გასაგები აზრის მოლოდინში სიტყვას არაწყვეტინებდა და ყურადღებით უსმენდა. ტაშირელი მალე მიხვდა, რომ გრძლად ლაპარაკს ისევ მოკლედ მოჭრას ჯობდა. უფალო გრიგოლ, განათლების ტრფიალმა ქართველებმა ქართული გაზეთის დაარსება გადავწყვიტეთ. ეს აზრი ბევრმა მოგვიწონა, მაგრამ ამ აზრის სინამდვილედ გადაქცევას შემწეობა და დახმარება ესაჭიროება. მოვილაპარაკეთ და დავადგინეთ შემწეობისათვის შეძლებულ ქართველ თავადებს და ვაჭრებს მივმართოთ. საჭირო თანხა დიდის მოკრძალებით ვთხოვოთ. ზოგმა ცოტაოდენი მოგცა, ზოგმა გვანუგეშა და დაპირებით გამოგვისტუმრა, ზოგმა ცივი უარი გვითხრა. ბართლომე კურტანიძემ კი ზედაც არ შემოგხედა, არც კრინტი დასძრა. ზურგი შემოგვაქცია, გატრიალდა და გაწმილებულნი დაქტოვა. ზანდაროს გაცინება უნდოდა, მაგრამ თავი შეიკავა. ტაშირელს არც ახლა შეაწყვეტინა სიტყვა. რა კი ის მდიდარი ქართველი ვაჭარი ასეთნაირად მოგვექცა, სხვებმა თქვენთან მოსვლაზე უარი თქვეს და ლამის არის ამ კეთილ განზრახვაზე ხელი აიღონ. მე ჩემი დგია ხელით, უფალო გრიგოლ, კადნიერებით უმორჩილესად იმასვე გთხოვთ, რაც სხვებსავს თხოვეთ. ზანდაროვმა მხოლოდ ახლა დაარღვია დუმილი. რით შემიძლია გემსახუროთ, ვახტანგ ჯან? ცირედი თანხის გაღებით. თუ ამ გზით საჭირო ფული არ შევაგროვეთ, ისე გაზეთს ვერ დავბეჭდავთ. ზანდაროვი გაზეთს არ კითხულობდა. მისი გაზეთი ქარვასლა და საკრებულო იყო. ახალ ამბებს იგებულობდა. მიუხედავად ამისა, ოფიციალურ მისი სიტყვით ხელმწიფის რუსულ გაზეთს პატივისცემით ეპყრობოდა, რადგან თბილისის დიდკაცებთან ერთად აქ მის გვარსაც ახსენებდნენ. გაკვირვებით წარმოთქვა. გაზეთს ხელმწიფის ხალხი ბეჭდავს. ჩვენ ხელმწიფეს წინ რათ უნდა გადაუდგეთ? ტაშირელმა გულმოდგინედ განუმარტა. ყოველ განათლებულ ქვეყანაში, უფალო გრიგოლ, გაზეთი კერძო თაოსნობით იბეჭდება. მერე გაზეთი ვინ უნდა წაიკითხოს? ქართველებმა, აკი მოგახსენეთ. კაცო, კაცო, ქართველებს გაზეთი რად ჭირდებათ? ეს ზანდაროვმა არც გაჯავრებით თქვა, არც ხუმრობით. ამით უფრო თავისი გულწრფელი გაოცება გამოხატა, მაგრამ ნაწყენმა ტაშირელმა მყისვე ამაყად დაუბრუნა. ხალხში განათლების და ცოდნის შესატანად. ზანდაროვმა გაიცინა. იცი რა გითხრა, ვახტანგ ჯან? ხალხის განათლება მღვდლების საქმეა. ხალხს გაზეთი რათ უნდა და ისიც ქართულად? რაც უფრო მეც გაიგებენ, მით უფრო გაყოყოჩდებიან. ხელმწიფესაც მტერი გაუმრავლდება და დიდრებსაც. ჩემი ჭკუ ამას მეუბნება და ამ აზრიდან ძალიანაც რომ შემეხვეწო, ფეხს არ მოვიცვლი. ტაშირელი ჯერ გაფითრდა, მერე ალმურმა აჰკრა სახეზე. აქ მოსულა ერთხელ კიდე ვინანა. ფეხზე წამოდგა და ზანდაროვს თითქმის ზიზღით გადმოუგდო. მშვიდობით ბრძანდებოდეთ, უფალო ზანდაროვ. მშვიდობით იყავ, ვახტანგ ჯან, მშვიდობით, ალერსიანად დაუბრუნა ზანდაროვმა.
Mas პირველად არ მოსდიოდა უსიამოვნო ლაპარაკი ტაშირელთან, მაგრამ ახლაც, როგორც ყოველთვის, რაღაცნაირად წყინდა, რომ მისი ყოფილი თარჯიმანი გულდაწყვეტილი მიდიოდა მისგან. თვითონ კი მისი უკმაყოფილების მიზეს ეძებდა და ვერ პოულობდა. Მან სიბრალული დაადევნა თვალი ალაყაფისაკენ მიმავალ ტაშირელს. ებრალებოდა, რადგან ეს პატიოსანი, გულმართალი და მიამიტი მამაკაცი განწირულად მიაჩნდა. შველით კი ვერაფერს უშველიდა. ცხოვრების დუღილს იმ კუთხიდან ვერ დაანახვებდა, საიდანაც თვითონ უყურებდა. ზანდარომა ბუხარული ხალათის მხარზე ჩამოვარდნილი ხმელი ფოთოლი ხელის ნელი მოძრაობით გადაიგდო. ცოტა გაჯავრებული ადგა სკამიდან და სახლისკენ გაემართა. ნელ-ნელა აჰყვა მარმარილოს მძიმე კიბეს, რომელიღაც ოთახიდან ყვირილი მოესმა. თეთრი ლიზა მოახლეს ეჩხუბებოდა. ზანდარომა ხელი ჩაიქნია და გზა განაგრძო. ცოტა ხნის შემდეგ მისი ხალვათხანის კარი მოწიწებით შეაღეს. სასამართლოს პროკურორის ახალგაზრდა თანაშემწემ და ლიტერატორივით ჩაცმულმა შუახნის მამაკაცმა. იმ ვაჭარს ეუბნებოდა პროკურორის თანაშემწე ზანდაროს. ქონების ნახევარს აუწერენ, თუ ძალიან გაჯიუტდა, უარესი დაემართება. სასამართლოს ხარჯებში ჩაეფლობა და ვეღარ ამოვა. პროკურორის თანაშემწეს ზანდაროვმა თავის დაკვრით მოუწონა საქმის კეთილად დამთავრება. ლიტერატორივით ჩაცმულმა შვახნის კაცმა ზანდაროვს დაწვრილებით მოახსენა საად როდის ვისგან ან რა ჰქონდა გაგონილი და მახვილი ყურით აკრეფილი. ისიც უთხრა, თუ რომელ ვაჭარს საიდან რა საქონელი მოეტანა ან რა ფასდებდა. მოწონების ნიშნად ზანდაროვი მასაც თავს უქნევდა. უცებ ლიტერატორივით ჩაცმული კაცი შეჩქვიფდა, ხმას უფრო დაუმდაბლა. მარტო ბართლომე კურტანიძეს ვერას გზით ვერ მიუდექით, თორემ სხვები დაჭერილები გვყავს. ამ კაცს ვერც ასავალი გაუგეთ, ვერც დასავალი, მაგრამ მაგასაც რამეს მოუხერხებთ. მართლა ბატონო ზანდაროვ, მეფის ნაცვლის კანცელარიაში თქვენი ნადიმის გამო იყო შაბაასი. ჩემმა ნაცნობმა მოხელემ მითხრა, თუ როგორი აღტაცებით ლაპარაკობდნენ თქვენზე ერთმანეთთან ბატონი საფონოვი და ბატონი შჩასტლივცევი. ზანდაროვმა მხოლოდ ორი სიტყვა გაიმეტა. ბარაქალა, ბარაქალა. პროკურორის ახალგაზრდა თანაშემწეს მიუბრუნდა და გაახსენა. თავი მაინც გამოგრჩათ, ბატონო პროკურორო. პროკურორის თანაშემწემ დამუნჯებული პირი გააღო და ზანდაროვს სხაპასხუპით მიაყარა. დამშვიდებული ბრძანდებოდეთ, ბატონო ზანდაროვ. იმ თავაც მწვანე მაგიდას აღარ მოვაშორებთ. შეყოყმანდა და დაზძინა. თუ რა თქმა უნდა, ფული არ შემოაკლდა. ფული ყოველთვის ექნება. წარბის დიდმნიშვნელოვანი აწევით უპასუხა ზანდაროვმა. ოღონდ ამ საქმეში მე აღარ გავერევი. თქვენი ცით და იმ თავადმა. წუხელ პირველად და უკანასკნელად ვითამაშე ქაღალდი. ორთავემ მორჩილად დაუქნია თავი. ორთავემ სწრაფად გაიგო დავალების აზრიც და მიზანიც. ზანდაროვმა პატარა გასაღებით მოზრდილი ყუთი გააღო. თავის მსტოვრებს სქლად დაკეცილი ლურჯი ასიგნაციები გაუწოდა და გამოთხოვების ნიშნად ფანჯრებისკენ მიტრიალდა.
Nikolos Gabaoni, Aivniani Kalaki. Proiectis autori da helmzvaneli Kobats Hakaia.